ესე იგი, ეს ჩემი ზეთისხილის დამიკერდა წერან ოქროსფერის მამ. ეხა კარგად გავრეცხე, ეხა უნდა დავამარინადო. კარგად გავრეცხე. ეს ჩემი ზეთისხილები ზოგი დამწიფებულია, ზოგი მკვახია. ხო და ის არ აქვს. ესე იგი, ეხა უნდა დავჭეჭყო. დავჭეჭყო რა, ანუ ძალიან ცოტათ უნდა იმას ავქნარო, დამარინადების დროს შიგნი კარგად შევდეს და ეს ნახე თეთრი ძესავი თუ არის. ეს არის სიმძახე, გარკვეულად გამოვიდეს მე ამისი. აი ეს თვითოული ეს ესე უნდა დაიჭეჭყოს. უყურე თემა. შეხედე. აი, ეხლა ვიდეოში ტყემლები მგონია ესენი. აი და ტყემლები მაგასაცაცებს. ეს. ხო და ეს რო გავაკეთებ ამას ყოველას, მე ისევ აი ესე შემოვასხალ წყავს. და სამი დღე გავაჩერებ, რომ ეს სიმძაღე გამოიტანოს ყოველდღე. ოღონდ ამ სამი დღის განმავლობაში ყოველდღე წყალი უნდა უცვლო. და სამი დღის მერე უკვე მარინადი უნდა გავაკეთო და ჩავდა დიდი დეზინფექციან ბანკებში და მე მისაც გაიხსნა. ეხლა ამ ეტაპზე ამისი დავარხავ. ნაგძემოს განახლე. ესე იგი, ეს ჩემი ზეთისხილები უკვე ორი დღეა რა წყალში მაქვს გაჩერებული და ჭეჭყილი ზეთისხილები და მეტი აღარ მინდა რომ გავაჩერო. ეხლა რას ვაკეთებ მე? ვიღებ ფსიქტროლული წყალს. არ არის ადუღებული ეს წყალი, ფსიქტროლული წყალია, რომელშიც უნდა გავხსნა მარილი. ეხლა მარილის რაოდენობა ნამდვილად არ ვიცი. და ესე მითხრეს რომ აი ეს კვერცხი არ უნდა ჩაიძიროს წყალში. თუ კვერცხი არ ჩაიძირება წყალში, ესე იგი მარილის კონცენტრატი მზად არის და უკვე შემიძლია გამოვიყენო დასამარილებლად. ან არანაირი სტერილიზაცია არ შეგება, არ შეგება აბსოლუტურად. ესე მაგრამ მე ხალხი საკონცი. იმედი მომდენ ჩანს. და კონცენტრს თიყო. აი, მეღი, უყურე. ბენგურტი ტიპებს, ანუ ვსაო, ზათარი. კიდე გავხსნი ამ დარჩენილს რაც ამაკ. თვითონ წყალში. ესე იგი, ბოთლი უკვე გამზადებული მაქვს. ეს ჩემი ზეთისხილის ფენათანა უნდა შეგნით. აქ მაქ ესე იგი ლიმონი, რომელსაც ესევე ჩავაფენ. ნიორი და ცოტა დაფნის ფუთლები. გავაგრძელებ ისე. ა, ხო, დამოვიწყდ. ისიც მაგ წითელი პიმპილი. ესე. ესე ლიმონი. ნიზრები. მეკითხა კარგს. ოუ, აღარა წევა. სათა კიდე წაწითელი პაპრიკა. წახანურებს თერ გავხსენე სახელი.
და ეს ჩვენ მარილიანი წალიც ჰაერი რომ ამოვიდეს ესეთი გამომივიდა ორი ცალი, მეორე აი, ამას ციცაკაც დავამატე. უბრალოდ ხე ციცაკა აღარ, ამაგ. ხოდა გავხსნი. აუცილებლად გაგესინჯებთ, გამა გაგესინჯებთ, რომ გავსინჯა, აუცილებლად კეთყვი როგორ გამოვა. წავით.